მოგესალმებით გიორგი, მევსალმებ ჩვენს მაყურებელს, მადლობა ამ შესაძლებლობისათვის. მე და გია კი ერთად ვიყავით. ვენაში გიამ კითხვა, რომ იქ მარტო ერთი პარტიის ხალხი კი არ იყვნენ, რომ მთავრობებისო და აქ დაუზუსტებ, რომ კი ერთი ყველა ალდეს წევრია და 18 ქვეყანა ევროკავშირის არის ალდეს წევრი პარტიების მიერ გამართი, ამიტომ ყველა ის პარტია ვინც იყო ჩვენი მოძმე პარტიები არიან ალდე და ამაზე შემდეგში, მაგრამ Land Lord-ზე გადავიდეთ, რა ვიცი, ინგლისში ცოტა ხანი ვისაც უცხოვრია და შეერთებულ შტატებში იცის, რომ Land Lord-ი უბრალოდ მეპატრონეს ნიშნავს. მეპატრონეა, მეპატრონის მოდელი არის. მოდელი არის უბრალოდ გაქირავების მოდელი. სახელმწიფო ყოველთვის გააკეთებს და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ეს მოდელი მუშაობდა ბევრ ევროპულ ქალაქებში, როდესაც იწყებოდა დიდ მასშტაბზე და ეს იყო სხვა ეპოქა, სხვა დრო, როდესაც შეერთებული შტატები იწყებდა დიდი ინფრასტრუქტურის მშენებლობას ევროპულ ქვეყნებთან ერთად, რაც შემდეგ თავისუფალ ვაჭრობაში უნდა ასახულიყო, მაგრამ ჩვენ არც ამ დროში ვართ, არც ამ ეპოქაში და არავით არის სიგანულეში მნიშვნელობა სიტყვა landlords გარდა იმისა, რომ მარიამ ქვრივიშვილს წარმოაჩენს, რომ ინგლისურში იმაზე მეტი სიტყვა იცის, ვიდრე მაგიდის და კატის ცოდნა, სხვას მეც არაფერს აცვლის და არაფერს არნიშნავს. აი თაზო, თქვენს მერე შემოგვიეცდება ნიკა ალავიძე, რომელიც ეკონომიკურ, ტექნიკურ დეტალებს უფრო მეც ისაუბრებს, მაგრამ თქვენგან პირველ რიგში მაინტერესებს პოლიტიკური თვალსაზრისით, რატომ მოვედით ამ მომენტამდე ჩინელებთან დაკავშირებით, რატო იქნებოდა ეს მოლოდინები, ჩინეთის ელჩის განცხადება წავეკითხე დღეს, რომ ისინი მხარს დაუჭერენ პროცესს და ეცდებიან რაღაცა ფორმით სხვადასხვა დროს იყვნენ ჩართულები, აი მომეჩვენა რომ ხელი დაიბადა კომიკურ როლში აღმოჩნდა ამ ბოლოს ფინანსელში. რა მიზანი რა არის ასეთი ტიპის გადავადებების? საერთოდ ივანიშვილს ოდესმე ან უნდა ან ახლა უნდა რომ პორტი აშენდეს? ბან გიორგი, ძალიან სწორი კითხვა და სწორი აქცენტია ამ ყველაფრის ამ მიმართულებით წაყვანა და ჩვენი პოზიციონირების და ამით უნდა გავხსნათ, მე მგონი. ივანიშვილი სანამ ამ ქვეყნის ხელისუფლებაში არის, ანაკლიაში პორტი არ აშენდება. აი ეს ბრიფინგი, რომელიც დღეს იმ ახალგაზრდა ქალბატონმა, რომელსაც მინისტრი გონია საკუთარი თავი დღეს ჩაატარა, ამას ნიშნავდა. მთელი ეს ბრიფინგი რაღაცა გაწყებილი თითქოს ეს ლაპარაკობდეს, თითქოს ის ლაპარაკობს, მანამდე 2 წელი სისულელებზე ყოველ თვეში ერთხელ რო ამბობს, ხან ჩინელები რო შემოდიან და ხან უცხო პლანეტელები ასაშენებლად ამ პორტის, თითქოს ესენი არაფერი დალაპარაკები არ აქვს, ისეთი სახით ლაპარაკობს, თუ პირველად მიმართავს საზოგადოებას ანაკლის პორტზე. მარტივი რაღაცა უთხრა ქალბატონმა ქვრივიშვილმა და ქალბატონ ქვრივიშვილის ენით ივანიშვილმა ქართულ ხალხს ანაკლის პორტი არ აშენდება. სანამ ის აქ არის, ანაკლიაში პორტი არ აშენდება და წერტილი ამას მეტი ახსნა და განმარტება არ ჭირდება. ერთი პირველ რიგში ამას ნიშნავს. მეორე, ერთი საფეხურით ქვემოთ ჩამოვიდეთ, ხო? არაფერი გასაკვირი არაა თითქოს პრემიერ-მინისტრისგან, რომელიც საკუთარ მოსახლეობას ნახევარი წელი ატყუებდა, რომ ფასების რაღაცა კომისიას შექმნის და ამით სასურსათო ფასები სუპერმარკეტებში დაიკლებს. 6 თვე ამას ატყუებდა და 6 თვის თავზე არაფერი რო აღარ დარჩა, ისეთი უტიფარი არარაობა არის, რომ თქვა რომ ხორცზე წაგიყვათო კაცო და 10 ლარად გაყიდინებთ რაღაცა ცხოველის ხორცს არ ვიცი რისი. დღემდე მართლა არ ვიცი რა ხორცი უნდა გაკეთო. თითქოს ამ ხალხისგან გასაკვირი არაფერი არ არის. ხო თითქოს არ უნდა გაგიკვირდეს, რომ მასშტაბურ ტყუილებს იძახიან, მაგრამ ნუ აქვე მაინც ვახსენოთ, თურმე მთელი ეს ამბავი, თურმე ამას მომობ ჭალებში, იმიტომ რომ ამას მომობ პირველივე დღიდან. პირადად მე, მთელი ჩვენი პოლიტიკური ძალა და პირადად მე, რომ მთელი ეს ჩინელების ეპოპე არის ტყუილი. რამდენი ტყუილიც არ უნდა იქნას გამეორებული მათ მიერ და რამდენი ამაში სამწუხაროდ ჩემდა არ უნდა მეეხმაროს რომელიმე ქვეყნის კონკრეტული დიპლომატი, სამწუხაროდ აი ამ როლს ასრულებდეს, რაც ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ელჩი ასრულებს. რამდენი აი ესეთი ზღაპარიც არ უნდა შეკაზმოს კიდე სხვა ქვეყნების ელჩებმა, ტყუილი იქნება ტყუილი და ტყუილი იყო, რომ როდესმე რამე ეტაპზე ჩინელები აქ რამის აშენებას აპირებდნენ. ეს იყო ტყუილი. ტყუილების კასკადი იყო. ჯერ ხო რა ვიცი, ივანიშვილმა ეს ყველაფერი დაიწყო, შეგახსენეთ ბატონ გიორგი, ჩვენ მაყურებელს თქვენ დარწმუნებული ეს კარგად აღუდგარ. ჩვენ მაყურებელს შევახსენეთ, რომ 10 წლიან ავანტურაზე ვლაპარაკობთ ხალხო. 10 წელია უკვე. 2016 წელს დაიწყო. მაშინ ბიოტის მოდელი, ანუ მოდელი, როდესაც სახელმწიფოში რაც ყველაზე ლოგიკური მოდელი იყო სინამდვილეში, სახელმწიფოში რომელსაც სადაც სახელმწიფოს არ აქვს ამის რესურსი და ფუფუნება რომ თავად ჩადოს ინვესტიცია, მოიზიდოს ინვესტიცია, შემდეგ
დაამენეჯმენტოს ეს პროექტი, რასაც ღმერთმოვანი პროექტი სპორტის მშენებლობა. ქვია, ეს ჯობია რომ კარგად განვითარებულმა კერძო სექტორმა გააკეთოს და შემდეგ სახელმწიფოს გადაცეს რაღაცა ეტაპზე. ეს იყო სწორი მოდელი. ფორმალურად გაჭედეს ვითომ რაზე რა, რომ 40 არა, ხო, მანდ მივდივარ რა. გარანტიის მიცემს სახელმწიფო. ეგ არის 1 მილიარდს. მთელი ეს კატასტროფა ამაში აისახება სინამდვილეში. ამ ქვეყნებს მე მესმის რომ ყველას არ აინტერესებს ღმერთმოვანი პორტების ბედი, მაგრამ ეს ხო საქართველოს შემთხვევაში არის მართლა ერთადერთი შანსი, ერთადერთი ამბავი, რომ ჩვენ იაფად ხელში ჩაგვივარდეს ბილეთი და გავხდეთ საერთო მსოფლიო სავაჭრო ჯაჭვის ნაწილი. ისე არა ვართ ხალხო, ჩვენ არა ვართ მნიშვნელოვანი ნაწილი, კი არა, არც არა მნიშვნელოვანია, ბატონო, არაფერს არ წარმოვადი. აქ ისიც უნდა დაუზუსტოთ, რომ ფოთის სპორტის განვითარება მნიშვნელოვანია, მაგრამ მისი ბუნებრივი შესაძლებლობები შეზღუდულია. ჩვენ საუბრობთ ღრმაწყლოვან პორტზე, რომელიც მხოლოდ იმ აკვატორიაში შეიძლება გაკეთებულიყო. თანამედროვე ეკონომიკური რეალობის შესაბამის მასშტაბის სპორტზე, თორე ფოთის გაქრობას არავინ არ ლაპარაკობს. ეს მართლა ერთ-ერთი ბილეთია, რომ ჩვენ მაგ საზოგადოებამ ამ ქვეყანამ ერთ თაობაში მოახერხოს გამდიდრება და მართლა იყოს ნაწილი უბრალოდ ეს რაღაცა ფასეულობები და შორეული მირაჟები კი არ იყოს, მართლა გახდეს ცივილიზებული სამყაროს, ევროკავშირის და განვითარებულ ქვეყნების ნაწილი. ამის ერთ-ერთი შანსია. ამაზე ჯერ ამბობდნენ რომ აი ესეო და ანაკლის კონსორციუმს მაშინ აი ყველაზე სწორ პროექტს, რომელიც ამ ანაკლიაში სპორტს ახორციელებდა და უთხრეს რომ თქვენ რა რაღაცა თქვენ გარანტიებს ითხოვთო. გარანტიებს რომელიც მართლა 50 მილიონზე დადიოდა ბოლოში წელიწადში. გიორგი, იმიტომ რომ ნაწილი გარანტიებს ევროკავშირი მაშინ კარგ ურთიერთობაში საქართველოსთან ევროკავშირი ნაწილ გარანტიებს თავად დებდა და ამბობდა რომ ჩვენ ვიქნებით გარანტორი აქტუიტები იქნება სახელმწიფოზე იყო ლაპარაკი რომ ნახევარ სადღაც აი მართლა 50 მილიონის ფარგლებში იყო ლაპარაკი რომ სახელმწიფოს ეს გარანტია უნდა დაედო აქაც ლაპარაკი რა ფულის მოტანაზე კი არ იყო ლაპარაკი იყო იმაზე რომ სახელმწიფოს იზრუნებდა იმაზე რომ ტურისტები ამ პორტში ივლიდა და მე მგონი ახლა 22 წლის განვითარებული მოვლენების მერე მხოლოდ სულ შეიძლება ეჭვებარებოდეს იმაში რომ ანაკლიის სპორტი მინიმუმ 2022 წლიდან აბსოლუტური რეჟიმით დაკრთული იქნებოდა გამომდინარე იმ გეოპოლიტიკური ვითარებისა და რუსული თავდასხმისა უკრაინაზე რაც ხდებოდა. ეს ყველაფერი მაშინ აი ამ 50 მილიონის გამო ფაქტურად ჩააფლავეს და სინამდვილეში რუსული დავალების პირდაპირ მტრულად განწყობილი სახელმწიფოს დავალებით და დღეს რაზე მივედით? 10 წელი გავიდა და მოდელი თურმე რომელიც სწორი არის ბატონო გიორგი, გახდა მოდელი სადაც სახელმწიფო მინიმუმ ყველაზე პოზიტიური დათვლებით 600 მილიონი დოლარი უნდა დახარჯოს და ჩვენ ვიცით რომ ეს არის ის დღეს აი ჩვენ ხო რამე წიდან ხო არა ვართ ჩამოწვენილი ტელევიზორს ვინც უყურებს ეს ხალხი ხო ამ თბილისში ცხოვრობს და ამ საქართველოში ხალხო ღრმაწყლოვანი პორტი არის ერთ-ერთი ყველაზე რთული კონსტრუქცია სამშენებლო თვალსაზრისით ცათამჯენერთან ერთად საქართველოში თავი ჩვენი დავაშენებთ თქვენი ფულითო ჯერ ეს ფული რომელიც კონსორციუმი დროს 50 მილიონი არ ქონდათ ეხა უცებ მინიმუმ 600 მილიონი დოლარი გაუშვათ ამ პორტის აშენებლად პლუს პირველადი ოპერირება ასე მილიარდ დოლარამდე უნდა ავიდნენ ჩვენი ჯიბიდან უნდა დაფინანსდეს ეს და სესხი უნდა იყოს უზრუნველყოფილი საქართველოს ბიუჯეტიდან ეგეთი ფულით და პორტს ავაშენებთო იძახის ხალხი რომელმაც თბილისის დამართავაშიც ეხა ვართ თბილისი დაიტბორა ქალაქი დაიტბორა ყველა ახლად გარემონტებული ქუჩა და მაგისტრალი აბსოლუტურად ყველა იქნება ეს წერეთლის გამზირი იქნება ეს დიდი ღომი ასე ყველაფერი დაიტბორა და აი ამის ავტორები გეუბნებიან რომ ჩვენ ავაშენებთ პორტსო ჩვენ შეგვიძლია რომ პორტი ავაშენოთ რომელიც იქნება სოფლიო ეკონომიკური ჯაჭვის ნაწილიო ვის ჯერა შეიძლება თბილისში ვარჯიშობე რა იცი ხო არა თუ თბილისში ფიქრობენ რომ აი ეს რაღაცა ხალხი რომელიც ბატონო გიორგი სანიაღვრე სისტემას ვერ აშენებს დედაქალაქში სანიაღვრე სისტემა ქუჩას რო არ ემონტებს შესაბამის სანიაღვრე სისტემას ვერ ჭერს და ყოველ უხვნალექზე არ დადგეს უბრალოდ ჩვეულებრივი აუზი ქალაქის ცენტრალურ გამზირებზე ამას ვერ აშენებენ და პორტს აშენებენ რომელიც რამოდენიმე ასეული 1000 ტონას და მსოფლიოს გიგანტურ გემებს მიიღებს დაკვრითავს და გაუშვებს ესე მაგ კიდე მნიშვნელოვანი ალბათ ის არის რომ კორუფციულ მადას რო ვერ იკმაყოფილებენ იმიტომ რომ არ არსებობს ისეთი ტიპის ინფრასტრუქტურა რომელიც ასეთ არასწორ ურბანულ განვითარებას მოერგება თბილისისნაირ ხეობაში ხო უბრალოდ კორუფციული მადა აი ეს ბულემია რო არ კმაყოფილდება ამ ხრივ ცოტა საეჭვოა რომ თუნდაც ეს ფული სადმე გაჩნდეს მე ამათმა ისე დახარჯონ იქ რომ უცხოელებმა უცხოელები ნდობით შემოცურდნენ თავიანთი 100,000 ტონიანი ტანკერებით. თაზო, მინდა რომ მოვასწროთ საუბარი ევროპულ კომუნიკაციაზე, ევროპელ პოლიტიკოსებთან. უკვე გასაგებია რომ სკეპტიციზმი ცოტა შეიმჩნევა ხოლმე, როცა ამ ევროპულ კომუნიკაციაზე ვსაუბრობთ. აი ხა მე მაგალითად რო ვესაუბრებით, ვეძებ მიზეზებს, რის გამოც
თქვენი შეხვედრების შედეგები შეიძლება აქტუალური და საინტერესო იყოს ქართველი პოლიტიკოსების მიხეილ გერბაკ იყოს ჩვენი მაყურებლისთვის. იმიტომ რომ თითქოს გვესმის რეზოლუცია, განცხადება ასე შემდეგ და ამას ცივილიზებულ გარემოში, ცივილიზებულ ურთიერთობებში რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ჩვენ საქმე გვაქვს არაცივილიზებულ, ავტორიტარულ, რუსული ტიპის სახელმწიფოს მიმტაცებელ კრიმინალურ პოლიტიკურ სინდიკატთან, რომლებზეც ეს რეზოლუციები შეიძლება პირდაპირ არ მოქმედებდეს. დაგვისაბუთეთ საწინააღმდეგო, რომ თქვენს ჩასვლას, მგზავრობას, იქ შეხვედრებს და კომუნიკაციებს მართლაც აქვს რაღაც აზრი. ცალსახად აქვს აზრი, ოღონდ ძალიან სწორ ამას ამბობთ, რომ მე არ ვაპირებ, რომ ჩვენ მაყურებელი დღეს თქვენ ეთერიდან მოვატყუო და თქვენ ძალიან დიდი გამოცდილების ჟურნალისტი და მენეჯერი ხართ და ზარწმუნებული ვარ, იგივე რეაქცია გაქვთ, რომ ყველა ნორმალურ ადამიანს ვისთანაც რამე წარმომადგენელთან შეხება აქვს, პირველი რა გვინდა ხო, მაგალითად რომ რამე გადაცემა არის, რომელიც ურეიტინგოა და საშუალო არ არის. ამ გადაცემას ან ხურავ, ან ხო რაღაცა ფორმით გინდა რომ ან ჩაწიო საეთერო ბადეში, ან მოიშორო. საქართველოსთან დღეს არის ეს დამოკიდებული. ეს უწრფელად უნდა ესმოდეს ყველას. საქართველოსადმი არის ეს დამოკიდებული. საქართველო ქვეყანა, რომელშიც მოხდა დემოკრატიული ცვლილება ვარდების რევოლუციით, ქვეყანა, რომელმაც უსწრაფეს ტემპში დაძლია კორუფცია შექმნა, ანტიკორუფციული სისტემა შექმნა, ძალოვანი სტრუქტურები, რაღაცას დაამსგავსა ინსტიტუციონალურად ქვეყანა და ეს მოხდა როგორც იმ რაღაც სისხლიანი 9 წლის მანძილზე, რომელსაც ასე მოიხსენიებენ სააკაშვილის მმართველობას და ნაწილი მოხდა პირველ წლებში, მათ შორის ქართული ოცნების. აი ამ ქვეყანამ ამ შედეგს მიაღწია, რომ ეს იყო ერთ-ერთი თუ არა მართლა პირველი იმ სიაში, რომ ვინმე გახდარიყო ახალი წევრები ევროკავშირის და დღეს არის ჩვეულებრივი, როგორც თქვენ ახსენეთ, ველური ავტოკრატია. ველური, აი ის პოლიტიკური დონე, რაც აქვს ქართულ ოცნებას, არის აი რაღაცა, აი როგორც შეგიძლია ნახოთ სადმე პოლინეზიაში პაპუასები ცეცხლის გარშემო როგორ დარბიან პოლიტიკაში დაახლოებით ესე გამოიყურება ეს უსახური ადამიანები, რომლებიც რა ვიცი, მამაკაც თავის კოლეგებს უსულობის ცნობებს თხოვენ. დასცინიან, ჯერ სემენ უმოწყალოთ, ამაში იყენებენ ჯიბგირებად გადაქცეულ ოლიმპიურ ჩემპიონებს, სემენ და შემდეგ დაცინიან, რომ უსულობის ცნობა წარმოვიდგინეთ. აი ამას, ამ სიველურეს ვინ შეიძლება ნორმალურად შეხედოს. ამიტომ რა თქმა უნდა, ყველა ცდილობს, რომ ამათთან დისტანცენდეს, მაგრამ აი გია იყო აქ მანამდე და მე და გრიგოლით ცალკე შეხვედრებს, როგორც ერთად ისე ცალკე ბევრი შეხვედრა ჩავატარეთ. ავსტრიის საგარეო საქმეთა მინისტრი იქნებოდა ეს, ესტონეთის პრემიერ-მინისტრი იქნებოდა ეს, ირლანდიის ევროპის საქმეთა მინისტრი იქნებოდა ეს, რუმინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი იქნებოდა ეს, სხვა ფრაქციის თავმჯდომარე რინიუს, პინი ვისიც მიკეთია ალდეს ფრაქცია ევროკავშირში, რინიუს ფრაქციის თავმჯდომარე იქნებოდა, ქალბატონი სვენიახანი, თავად პრეზიდენტი ალდეს და სხვა. ყველასთან საუბარი გქონდა და ყველას განწყობა ენთუზიაზმი პოლიტიკურ ლიდერშიპში ჯერ კიდევ იგრძნობა და აი წარმოუდგენელი შოკი აი ამ ყველაფრისგან, რის წინაშე ვდგევართ. ბატონო გიორგი, ქალბატონი მინისტრი, საგარეო საქმეთა მინისტრი ავსტრიის ისახდა, რომ ყველაფერს თავი დაანებოთ, ჩვენი მოქალაქე ყავთო. ოპერის მომღერალი გაოცებული იყო მართლა კარი. ოპერის მომღერალი, რომელსაც სამშობლოს გადატრიალებას, სახელმწიფო გადატრიალებას აბრალებდა. ამ კაცის ბიოგრაფია მანამდეც ვიცოდი, სანამ საქართველოში ეხა დაბრუნდებოდა და ეხაც ვიციო და გაუგნებული ვარ ამას, ბატონ ბურჭულაძეზე არის. ლაპარაკი გაუგნებული ვარ და სერიოზულად ვერავის ვერ ელაპარაკებითო. კაცი ვერ მიპოვეს სერიოზულად კომუნიკაციას დავამყარო, აი ამ სიგიჟეში როგორ არ ვიყოდო. აი შემდეგ თქვა ერთ-ერთ შეხვედრაზე, რომ ეს არ არის ბაზარი. მართლა არ არის ბაზარი. არ არის ეს ბაზარი, არ არის ეს ვილები. აი რასაც კადრულობენ ახლა ევთოს სამიძე და სადაც აი ლაივში ხედავთ რა უბედურების წინაშე დგანან, ხო? რაღაცას გამოდიან, იტყვიან, ყველა მიცის, თვითონაც იციან, სიცულელეს ამბობენ, იქ მე-20 პარაგრაფი გამოდიან, პასუხი არის, რომ არ ამოვიღებთ. ყველაფერზე ახლა ჩამოვა. აი ის რაღაცა, არ ვიცი, სახელდაგვარ რაღაც დაუსრულებელი ადამიანების დაბეჭდილებად შემოხოლმე, მაგორ კაცს რო ხედავს, უბრალოდ დაუსრულებელი ადამიანები. ჩამოვლენ ახლა ეს ორი. მაგრამ არ დავასახელებდი შეურაცხყოფას. ეს ორი კაცი ჩამოვა და იტყვის, რომ deep state-მა იქ შეკრა ბოროტის სექტა, საღამოს ჰქონდა შაბაშები, ამ შაბაშზე გადაწყდა, რომ ჩვენ უნდა დავჩაგრულიყავით deep state-ის და უცხოპლანეტელების მიერ ერთად და დავჩაგრეს და ჯო ვილსონი ჩამოიყვანეს სპეციალურად საიდანღაც ზეციდან დაგვისვეს და ჯო ვილსონი დაგაგვიანდა თაზომ თუ დაახლოებით დღეს კირცხალიასგან მოვისმინეთ თქვენ უბრალოდ ვერ დაეციეთ მოვლენებს. ხო, ანუ ეგ არის. ხო, აი ხო მოხდა, ვსო დამთავრდა. სადღაც მიიწვევენ, აი სადღაც მიიწვევენ
ძალიან შუალედურად აი ხშირად იწვევს მაკრონი თავის იმაზე რა ქვია ორგანიზებულ ევროპის პოლიტიკურ კავშირზე იმათ შეხვედრაზე. იქ რაღაცას ეთქვის, ხალხო არ შეიძლება ესე მოქცევა. შეწყვიტეთ საკუთარ მოქალაქეების დევნა, შეწყვიტეთ საკუთარ მოქალაქეების გაუთავებელი ჩაგვრა. არ შეიძლება რომ ქვეყანაში უბრალოდ ადამიანი იყოს ინდ მეწარმე. გიორგი, აი ამას სულ იმედოდ ინდ მეწარმე იყო უბრალოდ, არ ვიცი, რაღაცა სერვის ყიდდე და შენ სახელმწიფო პოლიტიკური აზრის გამოხატვა აგიკრძალოს. ანუ შენი საქმიანობა იყოს შემზღუდავი, შენი პროფესიული, შენი თავისუფალი მოქალაქის მდგომარეობის. ანუ შეუძლებელია რომ ეს ნორმად მიიღოს ვინმე. ამაზე ეთქვა რომ ეს ნორმა არ არის, უნდა შეცვალოს, წამოვლენ და ეთქვა რომ ესენის დამპლები არიან. აი პატარა ბავშვებივით მართლა პატარა ბავშვებივით და საქართველოს მოსახლეობას ამით აგიჟებენ უკვე. არაადეკვატურ მდგომარეობაში აყენებენ. აი ამის პარალელურად ცხოვრება მიდის გიორგი 10 წელი გავიდა. 10 წლიდან 3 წელი იყო სამშენებლობისთვის საკმარის და ანაკლიის პორტი დღეს იქნებოდა ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სავაჭრო ხაზი მთელს მსოფლიოში გამომდინარე იმ გეოპოლიტიკური ცვლილებებისა, რაც აი ამ 10 წლის მანძილზე ამ ტერიტორიაზე მოხდა. არაფერი, ნული. ამის მაგივრად ჩვენ რა გვაქვს, იცით? პორტები, ის არის ფოთისპორტი, რომელიც თანამედროვეობას ვერ პასუხობს ერთი სამწუხაროდ ჩვენთვის. და მეორე რკინიგზა, რომელიც ანაკლიის პორტშიც უნდა მისულიყო მათ შორის, ნუ რკინიგზის გარეშე ამ პორტს აზრი არ აქვს. რკინიგზა, რომელიც თავისმა დირექტორმა დაჭრა ჯართად, ჩააბარა და კორუფციულად ამით გამდიდრდა. თელმა დირექტორატმა ხალხო, თელი ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელობა დაჭრეს რკინიგზა და ჯართად ჩააბარა. ნუ სამწუხაროდ ფაქტის კონსტატაცია, არა თქვენი ინტერპრეტაცია ბრალდების შინაარსია, თავად ქართული ოცნების თავის. ამაზე გეტყვის რომ ესო მე არა ვარო. მე არა ვარო გვეუბნება. ესო სხვა არისო. არანა მათი დანიშნულია, მათი მინისტრი იყო, მათი ხელმძღვანელობა არის.